დავიბადე 1993 წლის 11 დეკემბერს თბილისში, ჩაჩავას ავადმყოფოში. მაშინ რთული პერიოდი იყო, სამოქალაქო ომი იყო ახალი დამთავრებული, ძალიან მძიმე პერიოდი იყო როგორც ჩემი მშობლებისგან. ვიცი და ამიტომაც გადაწყვიტეს რომ ძალიან მალე მოუნათლულიყავი და ამიტომ გადაწყვიტეს რომ ძალიან მალე მოუნათლულიყავი და ქაშვეთის ტაძარში მოვინათლეს 3 თვის ასაკში. ბავშვობიდანვე ძალიან შემაყვარეს სწავლა. თუმცა არ ყოფილა ეს შეყვარება ისე რომ აი შენ გინდა თუ არა რაღაც უნდა წაიკითხო, უბრალოდ რომ უყურებდი მათ ინტერესს, მათ დამოკიდებულებას წიგნებისადმი, განათლებისადმი, თავისთავად ჩემშიც ეს სურვილები იღვიძებდა. და მახსოვს ერთხელ ერთი ისტორია მახსენდება, დედაჩემი ყვებოდა ხოლმე, რომ ისეთი დრო იყო ჩვენ დროსო, რომ ბიბლიას უკითხულობდით ხოლმეო მაგიდის ქვეშო. ჩვენ არავის დაინახაო და მე გავიგე ისე პატარა ვიყავი ბავშვი, რომ ბიბლიის სხვაგან წაკითხვა არ შეიძლებოდა. ავიღე ბიბლია და შევედი მაგიდის ქვეშ და დავიწყე ბიბლიის კითხვა. ფეხბურთს თამაშობდით, დავდიოდით მეგობრები ფეხბურთზე და ერთი ჩემი მეგობარი, ძალიან კაი მეგობარი და მისი ბიძა მსახურობდა ჯვრის მონასტერში. და მაშინ მონასტერი შენდებოდა ბევრი რამ მონასტერში, ესე არ იყო კეთილმოწყობილი და ხო რადგან ჩვენ ფეხბურთს თამაშობდით, მას ჭირდებოდა ბევრი ადამიანი, ახალგაზრდები ჭირდებოდათ, რომ იქ რაღაცა ცემენტი იყო, აგური იყო, ბევრი სამუშაო იყო ძალიან და გთხოვა რომ აიქნება ეს ბიჭები წამოხვიდეთ და რაღაცაში მოგვეხმაროთ და მაშინ მივედი ჯვრის მონასტერში, ძალიან გამიტაცა თვითონ აი ამ ყველაფერმა, გარემომ, სისუფთავემ, სულიერმა სისუფთავემ, ყველაფრით დავინტერესდი, ძალიან დიდი გავლენა იქონია ამან. და ესე ხშირად მივდიოდით ხოლმე მისახმარებლად. და მე ერთხელაც გადავწყვიტეთ რამდენიმე გუნდელმა, მეგობრებმა, რომ ერთი კვირით ავსულიყავით და მონასტერში დავრჩენილიყავით. ეს იქნებოდა დაახლოებით ალბათ 13-14 წლის ასაკში. და მაშინ, როდესაც ერთი კვირის მანძილზე ჩვენ ვიყავით მონასტერში, ლოცულობდით, ვეცნობოდით აი ამ საეკლესიო წესს განგებას, მაშინ გავიცანი, დაუახლოვდი ჩემს მოძღვარს, მამა გრიგოლია ქოჩიაშვილი, იღუმენი, ჯვრის მონასტერში მსახურობდა ახლა ბოდბის ეპარქიაში. და აი მამა გრიგოლთან ურთიერთობამ განაპირობა ჩემი შემდგომში სასულიერო პირობა და აი ამასაკიდან დაწყებული იყო დაახლოებით 16-17 წლამდე, 14-დან 17 წლამდე ძიების პროცესი და იყო სწავლის პროცესი. დავინტერესდი მედავითნეობით, დავიწყე კიდეც მედავითნეობა. შემდგომ ისეც იყო, რომ მთელი მარხვის მანძილზე ავდიოდი მონასტერში, ვჩერდებოდი ხოლმე შეძლების დაგვარად. როგორც ვახერხებდი, ფეხბურთის თამაშაც თავი დავანებე და მოძღვარს ვთხარი, რომ მინდოდა ძალიან სასულიერო სემინარიაში ჩაბარება. მოძღვრის ლოცვა კურთხევი ჩავაბარე კიდეც სასულიერო სემინარიაში და ეხლა რომ ვფიქრობ, ძალიან დიდი წყალობაა ღვთისა მთელი ცხოვრება. და ყველაფერი, აბსოლუტურად ყველაფერი, რაც მოხდა ჩემს ცხოვრებაში, ღვთის დიდი წყალობა იყო, იმიტომ რომ ყველა ნაბიჯზე, ცხოვრების ყველა ნაბიჯზე შემხვდა ისეთი ადამიანი, რომელმაც სწორი გზა დამანახა, რომელმაც მიმართულება მომცა, რომელსაც ძალით არსად არ წაუყვანივარ, უბრალოდ დამანახეს რა იყო სწორი გზა ცხოვრებაში. და ძალიან მადლიერი ვარ ამისთვის, უფლისა და თითოეული ადამიანისა, ვინც იყო ჩემს ცხოვრებაში და ვინც არის ჩემს ცხოვრებაში. ყოველთვის ვამბობ, რომ ჩემი უღირსება ვერასდროს გადაიხდის იმათ ამაკს, ვინც ჯვრის მონასტერში მამები, ძმები ჩემთან ერთად მსახურობდნენ. ძალიან ბევრი რამ ვისწავლე მათგან. განსაკუთრებით კიდევ ჩემი მოძღვრისგან, რომელმაც შეუწყო ხელი იმას, რომ მე დღეს სასულიერო პირი ვარ და დამანახა, რომ ღმერთთან ურთიერთობის გარეშე არ აქვს აზრი არაფერს ცხოვრებაში. დამანახა იმ სიტყვების ძალა, რომელიც მესმოდა, ვკითხულობდი, მაგრამ ასე კარგად არ მქონდა გაგებული, რომ რა არის ადამიანისთვის თუ მთელ სოფელს შეიძენს, მაგრამ საკუთარ სურს წარიწმიდავს და ვფიქრობ, რომ იქ რომელიმე მომენტში მაინც რომ ჩემს მოძღვარს რაიმე სიყვარულით ჩემს მიმართ არ განეხორციელებინა, შეიძლებოდა ახალგაზრდულ სისხლს სულ სხვაგან დაეწყო დენა და საერთოდ წამოსულიყავით. მოგეხსენებათ, ეკლესია ცოცხალი ორგანიზმია, მასში ქანდაკებები არ მსახურობენ, რომ უბრალოდ უყუროთ და მათით დავთქვეთ და რაღაც შეუცდომლობა ვთხოვოთ, ამიტომაც ქრისტემ სწორედ ცოცხალ ადამიანებში შექმნა ეკლესია და რადგან ცოცხალი ორგანიზმი ბევრი რამ იყო, რაც მოგწონდა, რაც არ მოგწონდა, ამაზე ყოველთვის საუბრობდით და ყოველთვის მთავარი თემა იყო ხოლმე ჩვენთვის ის, რომ ძალიან დაცარიელებული იყო სოფლები, რაიონები მოძღვრებისაგან. ძალიან დაცარიელებული იყო, მრავალი ჩემი კურსელი სწორედ რაიონიდან იყო და ისინი გვიზიარებდნენ ამ ტკივილს, რომ არის ძალიან ბევრი ტაძრები, უძველესი ტაძრები, ძალიან დიდი სოფლები, სადაც არ არიან მოძღვრები. და დღეს შემიძლია ვთქვა, რომ ჩვენი კურსი, ვინც დავამთავრეთ, ესე დღეს ვინც სასულიერო პირია, ყველა იქ მსახურობს, საიდანაც ის იყო წარმოშობით, აბსოლუტურად ყველა. მე წარმოშობით გურიიდან ვარ, იქ უბრალოდ სოფელი არა ბაბუა ჩემის ბაბუა წამოვიდა იქიდან, ჩვენ იქ სოფელი არა გვაქვს და
ამიტომაც გადავწყვიტე რა ჩემი სურვილი იყო თუ შეიძლება ითქვას ოცნება იყო მიზანი იყო რომ სოფელში მემსახურა სოფლის მოძღვარი ყოფილიყავ აი ამ ჩემს სურვილს უფრო მეტად ხორცი შეასხა მამა გიორგი ზაბახიძემ რომელიც არის ამავდროულად ჩემი სიმამრი ესეც საოცარი ისტორია, იმიტომ მე და რუსუდანი 16 წელს ვიყავით, როდესაც ერთმანეთი გავიცანით, ერთმანეთი შეგვიყვარდა და მაშინ მე არც ვიცოდი, რომ მამამისი შეიძლება სასულიერო პირი ყოფილიყო, შემდგომ მოხდა ამის გარკვევა, ამის გაგება და ესეც ესეთი კეთილი დამთხევა, თუ შეიძლება დამთხევა უწოდოთ, ეს ღვთის უფლის ნება იყო. და მაშინ მამა გიორგი მითხრა, რომ აი მე გაგიჟებული ვიყავი ამ სოფელში მსახურებაზე, რომ ჩვენთან ეპარქიაში არის მამა გიორგი თვითონ ნინოწმინდის საგარეჯოს ეპარქიაში მსახურობს და არის ძალიან ბევრი ტაძრები და სოფლები, სადაც არ არიან უდლები და რადგან შენ ესე გაქვს გადაწყვეტილი და ასე გინდა და არაფერი სხვა არ გინდა რომ გაიგონო გარდა სოფლისა, მივიდეთ მეუფესთან, უთხრათ დავილაპარაკოთ და ნახოთ რას გვეტყვის და მივედით მეუფე ლუკასთან, ლომიძესთან, მამა გიორგიმ, მამა მირიანმა არდაზიშვილმა წარმოადგინეს, მეუფე მითხრა რომ გაიარეო სამღვდელო კომისია არის სპეციალურ საპატრიარქოში, ეს კომისია გაიარეო და შემდგომშიო გაკურთხებულ და იმსახურეო ჩვენთანო ეპარქიაში. ძალიან მალე მოხდა ყველაფერი, ესე იგი სექტემბერში ჯვარი დავიწერეთ მე და ჩემო მეუღლემ და დეკემბერში უკვე დიაკვნა დამასხეს ხელი. შემდგომ წელიწად ნახევარი ვიყავი დიაკვანი, ვიმსახურე წმინდა დოდო გარეჯელის სახელობის ტაძარში, საგარეჯოში თვითონ და შემდგომ წელიწად ნახევრის შემდეგ მეუფემ უკვე მღვდლად დამასხა ხელი და მახსოვს მითხრა რომ ეხლა წადი და დიდ ჩაილურს მიხედე. მე შენი იმედი მაქვს და ეცადე რომ ყველაფერი გააკეთო თავმდაბლობითა და სიყვარულით. და ეს დარიგება ყოველთვის მახსოვს რომ ყველაფერი უნდა გავაკეთო თავმდაბლობითა და სიყვარულით. თუ ეს ორი რამ არ იქნება შეზავებული ერთმანეთთან, მაშინ არაფერი არ გამოვა ადამიანებთან ურთიერთობაში. მაშინ თუ საკუთარ თავში არ ყავს ქრისტე ნაპოვნი და ის შეყვარებული არ ყავს, მაშინ ვერც სხვა ადამიანისადმი ვერ გასცემ ამ სიყვარულს და ვერ დაანახებ და ვერ შეაგრძნობინებ ღმერთთან ცოცხალ ურთიერთობას. სახელი თეიმურაზი მერქვა და ისევ თეიმურაზი ამიტოვა მეუფემ, ხოდაშორ ძალიან მინდოდა რომ იოანე დაერქმია მეუფეს ჩემთვის. ძალიან დიდი სიყვარული მაქვს წმინდა იოანე ღვთისმეტყველის მიმართ. ძალიან ბევრი რამ უკავშირდება ჩემს ცხოვრებაში წმინდა იოანე ღვთისმეტყველს და ამიტომაც ძალიან დიდი სურვილი მქონდა რომ გქმეოდა იოანე. მაგრამ მეუფემ გადაწყვიტა რომ მე დამჩენოდა ჩემი სახელი და საბოლოოდ ისე მოხდა რომ ეს იყო ყველაზე კარგი გადაწყვეტილება იმ წამს და იმ მომენტში, რადგან მე და რუსუდან ჩემს მეუღლეს ქონდა ნათქვამი ჩვენს პირველ შვილს ერქმეოდა იოანე. და ამინ ძალიან გვიყვარდა ორივეს იოანე ღვთისმეტყველი გამორჩეულად გავიგეთ შემდგომ რომ ბიჩველოდებოდით, რა თქმა უნდა გადაწყვეტილი იყო რომ იოანე ერქმეოდა. მე აქ ცხოვრობდი, ჩემი მეუღლეც მეზობლად ქვედა ქუჩაზე ცხოვრობს და ერთ სკოლაში ვსწავლობდით, ერთი კლასით ქვევით იყო ჩემზე და 16 წლისემა გავიცანით ერთმანეთი და ეს გაცნობა იყო რაღაცა ისეთი გაცნობა, ძალიან თბილი, ძალიან სიყვარულით სავსე, მაგრამ ჩუმი ამავდროულად. გამოუწყდი რომ ძალიან მიყვარდა და ესე იგი 5 წელი, 5 წელიწად ნახევარი ვიყავით დაქორწინებამდე ერთად. 21 წლის ვიყავი, როდესაც ჯვარი დავიწერე. ხო და ჯვრისწერა მოხდა მახათაზე, სადაც ჩემი მოძღვარი მაშინ მსახურობდა. მან დაგვწერა ჯვარი, ყავს ერთი შვილი. ჯერჯერობით დიდი სურვილია ჩემი ოჯახის, ჩემი მეუღლის რომ ყავდეს შვილები. ფალი რამდესაც ინებებს, როგორც მოხდება ჩვენ ცხოვრებაში, ამჯერად ერთი შვილი ყავს იოანე, რომელიც გამუდმებით ლაპარაკობს, გამუდმებით დადის და ძალიან დიდი ენერგია შემოაქვს ოჯახში. ძალიან დიდი ენერგია შეუძლია რომ აბსოლუტურად გაგიყვანოს ამ სამყაროდან რაღაც სხვა მიღმიერ სამყაროში თავისი აი ამ გაუთავებელი საუბრებით, გაუთავებელი თამაშით წლის და 6 თვის არის უკვე და არ ყოფილა ისე რომ გინდა თუ არ ჩვენ წაგვიყვანა ბავშვი მაგალითად და ხატებთან მიგვეყვანა და ეს ყველაფერი დაგვენახებინა მისთვის, მაგრამ მოხდა ისე რომ ერთ-ერთი პირველი სიტყვა რაც თქვა იყო უფა, შემდგომ იყო ამინ, მიდიოდა თვითონ ხატებთან და ითხოვდა რომ ანთე იძახ სანთლის ანთება უნდა და საკმევლის ანთება უნდა და უკვე დაახლოებით 1 წლის იყო, როდესაც კითხავდი წმინდა ნიკოლოზი, გეტყოდა აიღებდა თიც მიუშვერ და ჩამოხსინა ხაზს და კოცნიდა. მაგრამ სასწაული ის იყო, რომ ეს მისთვის არავის არ უსწავლებია. განზრახ არავინ არ მისულა მასთან და არ უთქვამს, რომ აი მაგალითად ეს უნდა გააკეთო, ეს უნდა გააკეთო, ეს მოხდა რაღაცა თავის თავად მასში. ძალიან აქტიური მამა, იოანე გიждდება მამაზე შეიძლება ითქვას. როცა მამა სახშია, ანუ მამა როცა სახშია, ყოველთვის მამასთან ერთადაა და ნუ მე ჩემთან ერთად არ მოდის. სულ ერთად თამაშობენ, სეირნობენ.
გალობენ. თუ ოჯახი დაშენებულია სიყვარულზე, კედლებად აქვს ერთგულება და იმედად ღმერთი. მაშინ ის ოჯახი არასდროს წაიქცევა, ვერაფერი ვერ მოერევა. ყველაზე მთავარი ეს არის, უბრალოდ ენდობოდე მას და იცოდე, რომ ის ყოველთვის შენს გვერდით იქნება. ძალიან დიდი იმედია ეს, აი ხანდახან არიან მტკივილებისგან დაღლილი გჭირდება ადამიანი, ვისაც ჩამოეყრდნობი, ცალკე სხვა გარემოში, სხვა სივრცეში, ოჯახურ თბილწრეში და აი სწორედ ეს ჩამოსაყრდნობი, ეს დიდი საყრდენია ოჯახი, რომელიც უდიდესი სიწმინდეა აბსოლუტურად კაცობრიობისათვის და ოჯახზე დგას ჩვენი ხვალინდელი დღე, კარგ ოჯახებზე, წმინდა ოჯახებზე დგას ჩვენი ხვალინდელი დღე. შეუწონარი საგანძურია ოჯახი. შეიძლება ითქვას, რომ საუკეთესო მეუღლეა, საუკეთესო მამა, მეგობარი, ყველა ვინც დამითანხმება ალბათ სამეგობრო ოჯახი, ჩვენი ყველა საერთო ნაცნობები, რომ გამოირჩევა უდიდესი სითბოთ და სიყვარულით. აი ყველაფერი ისე მოხდა ჩემს ცხოვრებაში, რომ ყველაზე კარგ მწერალს, ყველაზე კარგი წიგნი რო დაეწერა და ეთქვა, რომ აი ეს არის შენი ცხოვრების სცენარიო, ვერ წარმოვიდგენდი, რომ იმაზე კარგად ვერ მოხდებოდა, ვერ დაწერდა, ვიდრე განვითარდა ჩემი ცხოვრება და ამაში უდიდესია თითოეული ადამიანის დამსახურება, ვინც ამ გზაზე გვერდით მედგა. იმიტომ რომ როდესაც მარტო ხარ და მარტო მიდიხარ, ყოველწამალ ღვთელი რაღაც მომენტში ყველაზე მარტოა. შეიძლება ნებისმიერმა სხვა პროფესიის ადამიანმა თავისი ტკივილი, თავისი დარდი გააზიაროს ოჯახში მეგობრებთან, მაგრამ ღვთელში არის სადღაც ის ტკივილი, რომელსაც სულიერი შვილი ქვია და სადაც აბსოლუტურად მარტო ხარ და ის აბსოლუტურად შენია. ამ დროს გჭირდება ადამიანები, რომლებსაც უბრალოდ უყვარხარ, რომლებსაც უბრალოდ ხელს ჩაჭიდებ და მათთან ერთად იქნები, რომ აი ეს ტკივილები რაღაცნაირად დაიამო მათი სიყვარული. რა საქმიანობთ თავისუფალ დროს? ფიქრობ, რომ გარდა ძილისა ადამიანისთვის თავისუფალი დრო არ არსებობს. გურამ დოჩანაშვილის პერსონაჟი ვით, ყოველთვის შეიძლება ფიქრი მაინც, როდესაც სულ მცირე თავისუფალი დრო გაქვს. ალბათ ყველაზე მეტად კითხულობ იმ დროისგან განსხვავებით, რომელსაც მსახურებას უთმობს მოძღვარი. თუ გაქვთ ჰობი? თუ შეიძლება ამას ჰობი დავარქვათ, მაშინ კითხვა, მხატვრული ლიტერატურის. საყვარელი წიგნი და ციტატა. ბიბლია. ვიყარებოდეთ ურთიერთ არსს. საყვარელი ფილმი, მსახიობი და პერსონაჟი. საყვარელი ფილმი მონანიება. საყვარელი პერსონაჟი კიდევ არასერიოზული კაციდან გია ფერაძე. ბავშვობის ოცნება. ბავშვობაში ძალიან მინდოდა ფეხბურთელი ყოფილიყავი. სასულიერო პირი რომ არ ყოფილიყავით, რომელ პროფესიას აირჩევდით? ვერ წარმომიდგენი ახლა ჩემი ცხოვრება სასულიერო პირობის მიღმა, მაგრამ ალბათ მასწავლებელი ვიქნა. ყველაზე დიდი შეცდომა. ყველა წამი, რომელიც ქრისტეს გარეშე გავატარე. ყველაზე დიდი მიღწევა. არ ვფიქრობ, რომ ამას მივახციე ცხოვრებაში. თუ რაიმე სიკეთე იყო ჩემს ცხოვრებაში, მხოლოდ და მხოლოდ ღვთის დიდი წყალობა იყო. სიტყვა, რომელსაც ყველაზე ხშირად იყენებთ. ღმერთმა დაგლოცვა. ყველაზე სასაცილო შეკითხვა, რომელიც თქვენთვის დაუსვამთ. მიცვალებული გაგვიცოცხლა და რა ვქნათ? და თქვენ რა უპასუხეთ? მოუარეთ. რა უნდა ვეთქვა? და ბოლოს კეთილი რჩევა. ყველაზე მთავარი ქრისტიანობაში არის სინანული და გისურვებთ გულწრფელ სინანულს ღვთის წინაშე. დიდი მადლობა.